Kartuli Otsne Bisagita Tore Biachalzis Meuris Archevno Banzets Gamuchnen, Ramdeni Mepirs Amum Chevelta Ertianisia Konda Sadas, Kenchis Chris Sheno Bashim Misul Mokala Caps in Nishnada, Ubanzek Mauri Maschem de Gdait Korotzad Gilze, Metzriarchis Gadam Repich Gupimivida. Arzets Organisation der Zarawa Mokala Keva. Maschiratum hat Seed. Rassiet was? Rassia. Schägis Lied Gashalo. Ara. Ratom. Imito. Damals ist sie am Achmed, Gitrar. Hogitrar. Sikudin ist sie abimak. Addis hat das Angst. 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 Irebi რომლებსაც ამომრჩეველთა სიები ჰქონდათ მართლ პარტიასთან კავშირს და მოქალაქეების აღრიცხვას უარყოფენ. ერთ-ერთმა მათგანმა ჟურნალისტებს შეურაცხყოფა მიაყენა და კამერის დამტვრობით დაემუქრა. რატომ მიიღებ? მე რატომ მიიღებ? Ну მიიღებ, თორე დაკითხულებ. Гратом гушлит ხელს მუშაობაში. Гишли. რა თქვია დამიმტვრევთ? რანაირად საუბრობთ? Მე ხო თქვენ არ არგეხებით, საერთოდ არ გესაუბრებით. Esas mor gadmogixem tavshi chagartqa. Khalbatono vigam. Da gadamighe da tsarda sadats ginda iskene. Una gishiros satsamat. Მეცხრიარხის გამოჩენის შემდეგ უბანზე მერიის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი მივიდა და პირები, რომლებსაც სიები ჰქონდათ, უბნის გარეთ გაიყვანა. Araperi მე არ ვარ, რა გინდა ჩემ თანხა. Ანუ რა სია გაქვს და რას ნიშნავს სიებში? Ამოყვევი, აბა წამოყვევი და გდიეთ, აბა ერთ ისა. იყოს არაფერი რა. არ მეტყვით რა სია გაქვთ? Აი გაქვს თქვენა ყოფნის უწება? Მე მე ხე ვარ ქართულ ოქტომბერთან არ ვიცი. ხო მესაუბრებით ახლა უბრალოდ რომ მითხრათ რა სია გაქვს? ბატონო? ძალაზე დგა ხა? ძალაზე რატომ დგა? ძალაზე დგა ხარ აბა, რაზე დაგვდევ კაცო? თქვენ არ დაგდებთ, ხო? მე რა მე ვეკითხები ამ ქალბატონს. ამოდი. Ma kalbatonta sakmi araga. Ის ფაქტი, რომ აღნიშნული პირები ამომრჩევლის აღრიცხვას ახდენდნენ, დამოუკიდებელი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის წარმომადგენელმაც დააფიქსირა. გოჩა ათოშვილსა და ნაირა სამსონიძეს შორის შელაპარაკებაც მოხდა. ეს ხალხი პირდაპირ მიდიოდა და ხო იცით, ვის უნდა მიცეთ მაგია კოპაძეს. Უნდა შემოხაზოთ ნომერი 51. ამომრჩეველს ეძახიან, ღნიშნავენ სიაში მოვიდა თუ არ მოვიდა. Ანუ მე ვფიქრობ ეს სერიოზული ფსიქოლოგიური ზეწოლაა. სტარებში ისდნენ, უბნის შესასვლელებში და ანალოგიურ საქციეს ჩადიოდნენ. Მერე მივიღეთ ზომები, ჩაერიეს საოლქო კომისია და უკვე გადმოინაცვლეს უბნის გარეთ. ახალციხის მეორე საუბნოს არჩევნო კომისიის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ის შენობის გარეთ მიმდინარე მოვლენებზე პასუხს არაგებს და აგიტატორების ყოფნას უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე ვერ დაარეგულირებს. აღნიშნული ინციდენტის გამო უბანზე მივიდა საპატრულო პოლიციაც.